გამოქვეყნდა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის 2015 წლის ანგარიში ნარკოტიკების კონტროლის კუთხით და ამ ანგარიში საქართველო ცალსახად ძალიან პოზიტიურად არის მოხსენიებული. მოხსენიებული არის ყველა ის ღონისძიება, ძირითადი მიმართულება, რომელიც საქართველოს სახელმწიფომ გადადგა 2014 წელს. განსაკუთრებით აღსანიშნავი არის სამართალდამცავი სფერო, ამ კუთხით ძალიან დიდი მიღწევები გვაქვს, კერძოდ 2.8 ტონა ჰეროინის ამოღება, რომელიც ქართველი სამართალდამცავების ძალიან დიდი აქტიურობის შედეგად მოხდა. აღნიშნული არის ეგრეთ წოდებული კრაკადილის კლება და ამ კუთხით გადადგმული ნაბიჯები სახელმწიფოსა. მნიშვნელოვანი არის, რომ უკანასკნელ თვეებში 99%-იანი კლება ფიქსირდება ეგრეთ წოდებული კრაკადილის მოხმარებისა. ასევე აღნიშნული არის ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერებები და ამ კუთხით გადადგმული ღონისძიებები. ჩვენ გვაქვს საქართველოში დაახლოებით 90%-ზე მეტი კლება ამ ნივთიერებების მოხმარების კუთხით. იგულისხმება ეგრეთ წოდებული ბიუები და სპაისები. ასევე აღნიშნული არის სხვა მიმართულებებიც, ეს არის კერძოდ მკურნალობა და ეს არის პრევენცია. პრევენციაში გამოვყოფდი და ამერიკის შეერთებულმა შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა თავადაც გამოყო ხაზი გაუსვა იმ ანტინარკოტიკულ კამპანიას, რომელიც დაიწყო შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივით 2014 წლის მარტში და ამ კამპანიამ მოიცვა ფაქტობრივად ყველა სეგმენტი საზოგადოებისა, შესაბამისად ძალიან კარგი შედეგები ჰქონდა. ასევე ამერიკის შეერთებულ შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი ხაზგასმით აღნიშნავს საერთაშორისო თანამშრომლობას, სურს ვისარგებლო ამ ძალიან კარგი შესაძლებლობით და მადლობა გადავუხადო ამერიკის შეერთებული შტატების შესაბამის სტრუქტურულ ქვედანაყოფებს იმ ძალიან დიდი დახმარებისათვის, რომელიც მათ აღმოგვიჩინეს ნარკოტიკების წინააღმდეგ ბრძოლის კუთხით, ასევე სხვა საერთაშორისო პარტნიორებსაც, რომელთაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით ჩვენს ამ წინ გადადგმულ ნაბიჯებში. და მინდა ხაზგასმით აღნიშნო აგრეთვე ის, რომ ეს შედეგები არის და დამსახურება იმ ძალიან დიდი სამუშაოსი, მუხჩაუხრელი შრომისა ქართველი სხვადასხვა მოწყებების მიერ, რომელთაც ასე ვთქვათ საბოლოო ჯამში მოიტანეს ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი ესე კარგად და პოზიტიურად ახასიათებს ჩვენს ნაბიჯებს ამ მიმართულებით.